მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Talk to Regions, სოლიდარობა მზიან მეგობრებს და ყველა სინდისის პატიმარს. დღეს ახალციხეში ნომერ 6 საჯარო სკოლასთან ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. როგორც ადგილობრივები გვეუბნებიან, ბავშვი გზაზე გადარბოდა, რა დროსაც მას ავტომანქანა დაეჯახა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფმა ბავშვი კლინიკა იმედში გადაიყვანა. როგორც კლინიკური მენეჯერი მზია კაკოშვილი გვეუბნება, მოსწავლეს მსუბუქად ხელი ჰქონდა დაზიანებული. მისივე თქმით, სამედიცინო დახმარების გაწევის შემდეგ ბავშვი კლინიკიდან გაწერეს. შესაძლოა გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლით დაიწყო, რაც ტრანსპორტის მოძრაობის და უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესების დარღვევას გულისხმობს. აქვს თუ არა ინფორმაცია სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს ახალციხის მუნიციპალიტეტში არასრულწლოვანების მიმართ სავარაუდო სექსუალური ძალადობის შესახებ. ამ კითხვით უწყებას მიმდინარე წლის 12 აპრილს მიმართეთ, თუმცა ამ დრომდე პასუხი არ მიგვიღია. ჩვენ უწყებასთან ინფორმაციის მისაღებად სატელეფონო კომუნიკაცია არაერთგზით ვცადეთ, თუმცა უშედეგოდ. ჩვენმა რედაქციამ ინფორმაციის მისაღებად ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტს მიმართეთ. პროცედურის მიხედვით ორგანიზაციამ უწყებას განცხადებით უნდა მიმართოს. პასუხის არ მიღების შემთხვევაში კი ჩვენი ტელევიზია საკითხის სასამართლოში გასაჩივრებას აპირებს. მუნიციპალიტეტის მერია ზაზაშვილის ქუჩაზე სკვერის მოწყობისთვის 100.000 ლარზე მეტის დახარჯვას აპირებს. ამის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით აღნიშნულ ლოკაციაზე იგეგმება სკვერის მოწყობა, არსებული დაზიანებული ღობის დემონტაჟი, მონოლითური რკინა-ბეტონის ტერასის საყრდენის და კიბის საფეხურების მოწყობა, ხევნის ლითონის კონსტრუქციებით მოწყობა და სხვა. ასევე გათვალისწინებულია საბავშვო ატრაქციონის მოწყობა, ნაგვის ურნების და სკამის დადგმა. ამავე დოკუმენტის მიხედვით კომპანია, რომელიც ტენდერს მიიღებს, სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 5 თვის ვადაში უნდა დაასრულოს. წინადადებების მიღება 24-27 მაისს იწარმოებს. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწევით ჩვენს Facebook და ვებგვერდს. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. დროებით.